მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები? სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები? თქვენ სინაშია ოშო ძენ ტარო, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ინფორმაციასაც დაიჭერს ტარო. წინა ვიდეოშიც აღნიშნე, რომ ტარო აი ასეთნაირად უკავშირდება ვიღაცის ენერგოინფორმაციულ ველს, ჩართვა ხდება, როგორც Wi-Fi, აი ასე. აბა ნახოთ, ესე იგი თქვენი ფიქრები, სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები და საერთოდ ეხლა ეხლა თქვენი განწყობა მაინტერესებს. კონკრეტულ ადამიანო, ვინც მიყურებს, ვინც მისმენს. აბა ვნახოთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. დარჩით, მიყურეთ და მისმინეთ. აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები არის აქ ასეთი. ძალიან გაბედული ნაბიჯი გაქვთ, გადადგმული. იცით როგორი? ამბიციური ნაბიჯი. Da, შეიძლება ეს სულაც არ იყოს თქვენი ვარიანტი, მაგრამ აი მაინც აწვევით და გინდათ, რომ ამას მიახციოთ. ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ეს. რამდენად არის თქვენი ეს. ეხლა ნახეთ, დააკვირდით, თუ პრობლემებია გზაზე, თუ პრობლემებია და თუ წინააღმდეგობებია, მაშინ ეს თქვენი გზა არ არის. აქ ჩანს თქვენი განცდები, აი ამ თქვენი ჩანაფიქრთან დაკავშირებით. განცდები იქიდან გამომდინარე, რომ ისე არ გამოდის, როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ თქვენ ამ გზაზე, ამ ფიქრებში. აბა ვნახოთ. ფიქრები და გზა ერთად არის, ხო? რასაც ფიქრობთ, იმას აკეთებთ კიდევაც. ესე იგი, ეს უკვე დიდი ხანია თქვენ გაქვთ ეს ჩანაფიქრი, წარსულიდან მოდის. Და თქვენ ფიქრობთ, რომ ზათხართ იმისათვის, რომ აი ეს განახორციელოთ თქვენს ცხოვრებაში. მინდა გითხრათ, თუ ილუზიაში იმყოფებით. Და თქვენ აი დაფრენთ რაღაც აი ამ თქვენს ფიქრებში, ილუზიებში და გინდათ, რომ აი ასე იყოს, როგორც გინდათ. ნახოთ, რამდენად თქვენია ეს თქვენი ჩანაფიქრი, ხო? საინტერესოა ხო, რამდენად თქვენ გეკუთვნით ეს თქვენი ჩანაფიქრი. მე-17 არკანი. მე-17 არკანი ამოვიდა. თქვენი მდუმარება ჩანს და ფიქრობთ, რომ როგორ გააქტიუროთ ეს სიტუაცია თქვენი ფიქრებით. ფიქრებში ხართ ჩაძირული. ყველაფრის აწონ-დაწონვას ახერხებთ და ახორციელებთ. აბა ვნახოთ შემდეგ, რას მოგიტანთ თქვენ ეს ფიქრები, თქვენი შესაძლებლობები. შესაძლებლობები გაქვთ დიდი, თქვენი ენერგეტიკაც ჩანს დიდი. გაქვთ ორი არჩევანი, ან დათმოთ ეს სიტუაცია, ან გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. მაგრამ დათმობაზე აქ ზედმეტია ლაპარაკი, ვინაიდან თქვენ გაქვთ დასახული მიზნად, რომ გახვიდეთ ბოლომდე. თქვენი შესაძლებლობები ძალიან მაღლა ხართ აჭრილი, ძალიან წინ მიიღწვით. არ შეგეშალოთ, რამე და ზედმეტი არ მოგივიდეთ. აბა ვნახოთ, ზედმეტობა თუ ჩანს აქ რამე. იქნებ არ არის ზედმეტობა. აქ ჩანხართ თქვენ თავისუფლების მოყვარე ადამიანი, რასაც იტყვით, ის გინდათ, რომ ბოლომდე გაიყვანოთ. თუნდაც გეტკინოთ, თუნდაც გეწყინოთ, მაინც გინდათ, რომ ბოლომდე გაიყვანოთ. მორკილებ აწყვეტილი ადამიანის ტოლფასი საქციელი გაქვთ ამ თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში. მე ამბოხი ადამიანი, რომელსაც ხელში აი ესეთი ლამპარი უჭირავს, ცეცხლი უჭირავს და როტყვენ არღვევს გზას და წინ ვერავინ ვერ ეღობება. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ასეთი გამბედაობა? აბა ვნახოთ თქვენი გამბედაობა. მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის ეს ტვირთია, ერთგვარი ტვირთი. ეს თქვენი საფიქრალი, ხო? თქვენ თვითონ აქციეთ ტვირთად. გინდათ, რომ რაღაცნაირად
გაიტანოთ ბოლომდე, აი როგორც ლელო, ისე. Მაგრამ გაიტანთ კი, აბა ვნახოთ. Ვნახოთ შევხედოთ, მე მინდა რომ გაიტანოთ, თქვენ სხვა რეს ვარ. Ცნობიერება. Აქ თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს. Უკვე თქვენ იცით პასუხი, უკვე თქვენ იცით ბოლო, როგორიც იქნება. Მაგრამ აი მაინც აწვევით აი ამ თქვენს მიმართულებით აი თქვენს გზას. Აქ მინდა გითხრათ, რომ ცოტა არ იყოს აცნობიერება დაბინდული კი არა და რაღაცა თქვენი ფიქრებით არის მოცული, იცით? თქვენი მიზნებით არის მოცული და სხვა არაფრის გაგება, გაგონება არ გინდათ. Ვნახოთ აბა რა მოიჩქარის თქვენკენ აი ამ თქვენს ფიქრებთან და მიზნებთან დაკავშირებით. Აქ ამოდის ნახეთ თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, რომ რომელიც ფარველობს თქვენ და გეუბნებათ, რომ მომყევი, მაგრამ თქვენ ნახეთ მის ზურგს უკანხართ და იყურებით სხვა მიმართულებით. Მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის თქვენი გზა. ეს თქვენი ფიქრები, რომელიც თქვენ გაცდუნებენ უბრალოდ და ერთგვარი ტვირთია თქვენთვის. Ძიმე ტვირთი, ფიქრიანი ტვირთი, გესმით? Ფიქრი, გადაჭარბებული სურვილი, რაღაცის მიღწევის. Შემდეგ შევხედოთ აბა აქ თანამონაწილეობა ჩანს კიდევ რამდენიმე ადამიანი. Რამდენიმე ადამიანი, რომელიც თითქოს ხელს გიწყობთ. Იცით რა არის? Შეიძლება ითქვას თქვენიანია ეს ადამიანი, ან და შეიძლება საპირისპიროს ფიქრობს, მაგრამ თქვენ ვერ გიბედავთ რაღაც განსხვავებულის თქმას და ვერც გაჩერებას. Რას მოგიტანთ თქვენი აი ეს ჩანაფიქრი? თქვენი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. თქვენ ამ ბრძოლაში ჩანხართ მარტო. აი ეს ადამიანები, რომლებიც მხარს გიჭერენ, ხო? კი ბატონო, მხარს დაჭერა ერთია, მაგრამ თქვენზე გადადის მთელი აი ეს მონდომება. Რასაც აკეთებთ, ეს თქვენ აკეთებთ, გესმით? სხვა კი არ აკეთებს. თქვენი გასაკეთებელია და თქვენ აკეთებთ. თქვენი ძალისხმევა ჩანს და აი სამ უხმობთ რას, იცით? აი თელ ძალებს, თელ ენერგიას ხარჯავთ აი ამ თქვენს თქვენი მიზნების მიღწევისთვის. ესე იგი, სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები, ხო? ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ. მოდით ნახოთ თქვენი ფიქრები როგორ დგანან თქვენთან მიმართებაში თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები ბეწვის ხიდზე გავლა, ბეწვის ხიდზე გავლა. ეს არის ნამდვილი ბეწვის ხიდზე გავლა. ნახეთ როგორ ხედავთ ამ სურათზე, არის მფრინავი რაღაც ესეთი ხალიჩებივით, მაგრამ ეს ხალიჩა არ არის, ეს უფრო ლოდებია, ხო? მფრინავი და ადამიანი, რომელიც მოხტუნავს აი ამ მფრინავ ლოდებზე და არ იცის რომელი ჩატყდება, ან რომელი გაუძლებს, ან რომელი ჩავარდება და შეიძლება თან ჩაყვეს კიდევაც, ხო? ძალიან რისკიანი სვლა არის, მინდა გითხრათ. რისკიანი სვლა არის. თუმცა გათვლილია წინასწარ, წინ და წინ გათვლილია, მაგრამ მაინც არის სკუა, მაინც არის სკუა. ვნახოთ აბა ეს რისკი რას მოგიტანთ, რას მოგიტანთ და ნახეთ მივაღწიეთ აქამდე. რისკი რას მოგიტანთ? მოგიტანთ აი ამას, თუ ეს გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, არ ვიცი, მაგრამ ვისაც აქვს ჩაფიქრებული მაგალითად კონკრეტული ადამიანის უხეშად რო ვთქვათ ხელში ჩაგდება და მასთან ერთად ცხოვრება, მაპატიეთ ესე რო ვთქვი. მაგრამ თქვენი აი ეს ფიქრები მხოლოდ აქ ამისკენ მიდიოდა, გესმით? აი კონკრეტული ადამიანი რომ იყოს თქვენს გვერდით, გარკვეულწილად აღწევთ კიდევაც ამას. მაგრამ ეხლა ნახეთ ერთი მაგრამ ჩანს აქ. Რამდენად აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა? რამდენად აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა? ვნახოთ აბა შევხედოთ. შევხედოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამოვიდა ერთი კონტროლი. რუბლების მეფე.
Ak chans pozitivi, kargi energetika, optimizmi, tkveni. Magram ra khteba, itsit, ragats titkos kontrolze gakt aqvanili es urtiertoba, ai es. Es kavshiri, kontrolze. Zalian dit kontrolze. Tval-tvali gakt dazesebuli da ar vitsi me rodemde iknebit ase. Rodemde iknebit ase dazabuli da vnakhot aba. Rodemde iknebit ase dazabuli da ai kitkvats es aris. Rodemde iknebit ase dazabuli. Me-ch-re. Modit ekhla ak gavchertet mi ar minda ro tkven gitkhrat ai es informatsia rats amovida. Kargit, tkven titon shekhedat situatsias. Argan vartav amas, vinc itsis es ori argani, is mixteba. Argavashgereb khmamakhla. Tkven titon shekhedat es urtiertoba rogor gagzeldeba. Kargit, ase shevtavdet. Ai se, tu e nacht, e tam tu e șanapic, s-rat tavaria, tu e cum gindodat es. Ho, gindodat, tu e nacht, e tam tu e șanapic. Tu e nici apic revul pironeba, tu e zgurdit, icneba. Magram ai rogul ga gzeldeva ugue, ugue ai acuge, ca certebida, e zgue danacini, tu e nu dai codet. Esaris, tu e ntvis, e zgvari ga gvetili, sam garodan, da iam ga gvetil și mi ugue agarceaverevi. Erdgvari gansasceli, erdgvari gagvetili, romelis tkven albat unda gaiarot. Ეს არის თქვენი გასავლელი. Მოკლედ ჩემო კარგებო, მიმდინ ჩატარდა, ასე ვთქვათ, დასრულდა საჯარო ვიდეო გაშლა, ტაროს ვიდეო გაშლა, თქვენ წინაშე იყო ოშო ძენ ტარო და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. Სადამდე მეგეყვანთ თქვენი ფიქრები? თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Videos kvemut, daac gabet. Es matlire bauțile belia taros twis, chem twis, tkven twis, am informațiis miregebis sanatslot, da taros sangaros arhis, ganvitareba, tsarmadeba ganvitarebis twis. Racheheba, mat, visats personalura taros garda, gashla moe survebat. Shegaxsenet chems telefonis nomers, 599577343. Videos kvemutats aris. Ეს მითითებული ტელეფონის ნომერი და აპლიკაციებიც 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და ინფორმაციით თქვენ იქნებით გაძლიერებული, შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Თქვენ გეცოდინებათ უკვე ურთიერთობა როგორ უნდა წარმართოთ ამა თუ იმ ადამიანთან, ღირს თუ არა ამ ადამიანთან ურთიერთობა და კონტაქტი და დარჩენა ამ ადამიანთან და საერთოდ სერიოზულად ფიქრი. ან შეიძლება კარიერაზე გაინტერესებთ საუბარი, კარიერაზე გავიგებთ, ესა თუ ის სამსახური რამდენად წარმატებული იქნება თქვენთან და რამდენად ფინანსურად მომგებიანი, ხო? აი, რაზედაც გნებავთ, რა შეკითხვასაც დაუსმევთ, დაუსვამთ, იმაზე მიიღებთ პასუხებს. Taro ჩვენ ასე გვეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, გარდატყოფნა. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.